2018 წლის ერთიან ეროვნულ გამოცდებში აბიტურიენტების და მასწავლებლების მსურველთა რეგისტრაცია 5 მარტს დაიწყო და დღეს დასრულდა. აბიტურიენტებს შესაძლებლობა ჰქონდათ ზუსტად მიეთითებინათ სასურველი საგამოცდო ქალაქი, რადგან ხვალიდან მათ უკვე აღარ ექნებათ ამის შესაძლებლობა. 2018 წლის ერთიანი ეროვნული გამოცდებისა და მასწავლებლების მსურველების რეგისტრაცია ამ გამოცდებისათვის დაიწყო 5 მარტს და იგი გაგრძელდება 30 მარტის ჩათვლით, ანუ უკვე დღეს დასრულდება რეგისტრაცია როგორც აბიტურიენტებისათვის, აგრეთვე მასწავლებელთა გამოცდებისათვის. დღეს ბოლო დღეა, როცა უკვე შესაძლებლობა ექნებათ აბიტურიენტებს დარეგისტრირდნენ და მიუთითონ საგამოცდო ქალაქი, უკვე ხვალიდან მათ არ ექნებათ შესაძლებლობა საგამოცდო ქალაქის მითითებისა, ხოლო უკვე რეგისტრაციის შემდეგ ეტაპზე მათ შესაძლებლობა ექნებათ საგანმანათლებლო პროგრამების არჩევა. Ისევე როგორც წინა წლებში 2018 წლის ერთიანი ეროვნული გამოცდები როგორც აბიტურიენტებისათვის, ასევე პედაგოგებისათვის ჩატარდება ივან ჯავახიშვილის სახელობის ქალაქფოთის მესამე საჯარო სკოლაში. შეგახსენებთ, რომ რამდენიმე ქალაქში, მათ შორის ფოთში, საგამოცდო ცენტრის გაუქმების შესახებ განათლების მინისტრის მოადგილემ განცხადება გააკეთა. თუმცა აბიტურიენტების საპროტესტო გამოსვლების შემდეგ მიღებულ იქნა გადაწყვეტილება, რომ ფოთში და ოზურგეთში ერთიანი ეროვნული გამოცდები წინა წლების მსგავსად ჩატარდება.